საპარლამენტო უმრავლესობა კი პრეზიდენტის სამი ვეტოს ერთდროულად დასაძლევად ემზადება. ხვალ გიორგი მარგველაშვილის მოტივირებულ შენიშვნებს კომიტეტებში განიხილავენ, რიგ გარეშე სესია კი 26 ივლისისთვის უნდა გაიმართოს. პრეზიდენტმა ვეტო 7 თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსის შეჩერებას, საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესთა საკრებულოში მაჟორიტარი დეპუტატების რიცხვის გაზრდის ინიციატივას დაადო. უმრავლესობა პრეზიდენტის ვეტოების ტრადიციას უწუნებს. სოფო ბერიძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. სოფო გისმენთ. ნანა, საქართველოს პრეზიდენტს 48 საათი აქვს იმისთვის, რომ პარლამენტის თავმჯდომარის მიმართვას უპასუხოს, ანუ მოიწვიოს ან არა რიგ გარეშე პლენარული სხდომა საკანონმდებლო ორგანოში. იმ შემთხვევაში თუ კი მართველი გუნდი გიორგი მარგველაშვილის მოტივირებულ შენიშვნებს არ გაიზიარებს იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებმაც საქართველოს პრეზიდენტს თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით ვეტო სთხოვეს, საკუთარი გეგმები აქვთ. მესამე სექტორი 7 თვითმმართველი ქალაქის სტატუსის დაცვას უკვე საკონსტიტუციო სამართლოს გზით შეეცდება. ოღონდ მათ სარჩელს ერთი მთავარი დასაბუთება ექნება პარლამენტმა გადაწყვეტილება, სასამართლომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს აგვისტოში, რადგან სხვა შემთხვევაში ასეთ გადაწყვეტილებას აზრი აღარ ექნება, სწორედ იმიტომ, რომ ოქტომბერში საქართველოში თვითმმართველობის არჩევნებია. საქართველოს პრეზიდენტისთვის პასუხის დასაბრუნებლად დეპუტატები ქუთაისის პარლამენტში 26 ივლისს შეიკრიბებიან. პარლამენტის თავმჯდომარის დავალებით, კანონმდებლობით, თვითმმართველობისა და საარჩევნო კოდექსებთან დაკავშირებით გიორგი მარგველაშვილის არგუმენტებს ყურადღებით უნდა გაეცნონ. მანამდე პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ამბობს, რომ სამ ვეტოს ერთი მთავარი ხაზი აერთიანებს. აუარესებს დემოკრატიის მდგომარეობას ქვეყანაში და წარმოადგენს უკან შემოტრიალებას თავად ოცნების მიღწევების, რომელიც მან განახორციელა 2013-2014 წლებში. ის რაც არ მოსწონს პრეზიდენტს, არ მოსწონს საპარლამენტო ოპოზიციასაც. სწორედ ამიტომ მარგველაშვილის მიერ დაწუნებული კანონები პარლამენტმა ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერის გარეშე მიიღო. დღეს ოპოზიციურ სპექტრში ამბობენ, რომ სამივე სადავო კანონი ერთ მიზანს ემსახურება. კლიანობაში ეს პაკეტი, ისევე როგორც საკონსტიტუციო ცვლილებები, ემსახურება ხელისუფლების მიერ ძალაუფლების გამტკიცებას და ძალაუფლების გახანგრძლივებას. ამაზე ორიენტირებული და არა იმ პრობლემების მოგვარებაზე, რომელიც აწუხებს ჩვენ მოქალაქეებს. ეს არის ანტიდემოკრატიული კანონები, ეს არის კანონები, რომლებსაც უკან მიყავს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება დემოკრატიის კუთხით და შესაბამისად ქართული ოცნებისთვის ეს არის შანსი დაფიქრდეს და გააცნობიეროს, ვის წინაშეა ეს პასუხისგებელი დანგარიშვალდებული. დაძლევს თუ არა ქართული ოცნება პრეზიდენტის ვეტოებს. მართველი უმრავლესობა ირწმუნება, რომ გუნდი პოლიტიკურ გადაწყვეტილებას საკომიტეტო მოსმენების შემდეგ მიიღებს. ოცნების პოლიტიკური ლიდერები გიორგი მარგველაშვილს ვეტოების ტრადიციას უწუნებენ. არ ფიქრობ, რომ რაღაც განსაკუთრებული მოხდა ამ ვეტოს გამოყენებით. კიდევ ერთხელ ამბობ, სავარაუდოდ პრეზიდენტმა იცოდა, რომ ვეტოს გადალახვა ჩვენ შეგვიძლია. უბრალოდ მან, მე ვფიქრობ, ვეტოს გამოყენებით სცადა მეტი ყურადღება მიეზიდა საკუთარი გადაწყვეტილების გარშემო. ვეტო არ არის დაფიქრების საშუალება. ეს უნდა იყოს გამოყენებული უკიდურეს შემთხვევაში, მაშინ, როდესაც აბსოლუტურად კონსტიტუციის შეუსაბამო რაღაც ხდება ქვეყანაში. თუ ტრადიციას არც საპარლამენტო უმრავლესობა დაარღვევს და პრეზიდენტის ვეტოებს, ამჯერადაც დაძლევს თვითმმართველი ქალაქების სტატუსის დამცველი არასამთავრობო ორგანიზაციები საკონსტიტუციო სასამართლოში წავლენ. ამ გზით გიორგი მარგველაშვილის შემდეგ 7 თვითმმართველი ქალაქის სტატუსის დაცვას ამჯერად კონსტიტუციის დამცველებს თხოვენ. ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს ხელისუფლება არის აბსოლუტურად მარტო ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მან შეიძლება გოლი გაიტანოს საქართველოს ქალაქების და სოფლების განვითარების საწინააღმდეგოდ. მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს გოლი ჩაითვალოს სწორედ ოფსაიდში გატანილ გოლად და ის დარჩება აბსოლუტურად თამაშგარემ მდგომარეობაში და ისე გაიტანს ამ გოლს, თუ ის დაძლევს ამ ვეტოს. თუ კი ისინი არჩევენ გზას, რომ ასე ვთქვათ, გამოიყენონ პულტების უმრავლესობა, კი ბატონო, ეს მათი არჩევანი იქნება, მაგრამ არ ამგონია სწორი და ოპტიმალური არჩევანი იყოს, ეს დამაზიანებელი იქნება მათთვისაც, იმიტომ რომ წინ არჩევნებია და ამასთანავე სახელმწიფოსთვის იქნება დამაზიანებელი, რადგან ეს არის რეფორმაზე უარეს თქმა, ეს არის დეცენტრალიზაციაზე უარეს თქმა. თუმცა მოვლენათა ეპიცენტრი ჯერ საკანონმდებლო ორგანოა. გიორგი მარგველაშვილის მოტივირებულ შენიშვნებზე დეპუტატები ხვალ საკომიტეტო ფორმატში იმსჯელებენ. პრეზიდენტს არ მოსწონს 12-დან 7 თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსის შეჩერება, საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტების წესი და საკრებულოებში მაჟორიტარი დეპუტატების რაოდენობის გაზრდის ინიციატივა.